over here most people do დასავლეთ პაკისტანში ქალაქ კარშადაში მანქანის საფეთქების შედეგად სუმცირი 10 ადამიანი დაიღუპა და 15 დაშავდა. აფეთქება პიკის საათში გადატვირთული მოძრაობის დროს მოხდა. პოლიციაში აცხადებენ, რომ დაღუპულთა რიცხვი შესაძლოა გაიზარდოს. აფეთქების დეტალები ცნობილი არ არის. დაზუსტებით არ შემიძლია თქვა, მანქანაში ბომბი იყო დამონტაჟებული თუ კამიკაძე იჯდა შიგნით, განაცხადა რაიონული პოლიციის უფროსმა მუჰამედ რიაზმა. სასწრაფო დახმარების მანქანებმა დაზარალებულები პეშავარისა და კარშადას საავადმყოფოებში გადაიყვანეს. ბოლო დღეების განმავლობაში კარშადაში თავდასხმა მესამედ მოხდა. გუშინ ერთ-ერთმა კამიკაძემ ქალაქ პეშავარში პოლიციის შენობასთან თავი აიფეთქა. საბოლოო ჯამში ვაზირისტანში თალიბანელი სამხედროების წინააღმდეგ მიმდინარე სპეცოპერაციების შემდეგ პაკისტანელებზე თავდასხმის შემთხვევებმა იმატა. აფეთქებების ტალღის შედეგად სულ 300 ადამიანი დაიღუპა. პაკისტანის ხელისუფლება მომხდარში თალიბანს ადანაშაულებს, თუმცა სამხედრო დაჯგუფება პასუხისგებლობას არ იღებს და მომხდარ აფეთქებებში მონაწილეობას უარყოფს.